მოგესალმებით. სულ ცინცხალ ტელესიებანდობაზე მინდა გელაპარაკოთ, რომელიც სულ ეხლახანს მოხდა. ნიკა გვარამიამ რამოდენიმე წუთის წინ ჩაატარა ბრიფინგი, სადაც გაუწიწმადდა საქართველოს მთავრობას და იმედს. როგორც ჩანს, სახელმწიფოს და ტელეკომპანია იმედის ერთობლივი მოქმედებები ჯერჯერობით არ დასრულებულა და ტელეკომპანია ოფიციალურად სახელმწიფოს მიერ დაკვეთილ სიუჟეტებს ჩვენს წინააღმდეგ ისევ აგრძელებს. აზზე ხართ რეები ლაპარაკა გვარამიამ რომ იმედს ვიცავ. ესე იგი, რა ხდება? ვიცე-პრემიერმა ქუმსიშვილმა საგადასახადო ინფორმაცია, საიდუმლო ინფორმაცია გასცაო. საჯაროდ თქვა რომ სახელმწიფოსადმი დავალიანება გვაქვს და ვერ უხდითო. რაც ფინანსთა მინისტრმა ჩაიდინა არის მძიმე კანონდარღვევა, კონფიდენციალური ინფორმაციის გამხელა. დაუყოვნებლივ მოხსნას ყადაღადა მხოლოდ მაშინ გადავიხდით. მოხსნა ყადაღა თუ მათ ინტერესშია რომ ეს თანხები გადავიხადოთ და ჩვენ ამ თანხებს გადავიხდით. ან გითხრას ბიძინა ივანიშვილს რამდენი აქვს დავალიანება ბიუჯეტისო. ეს რუსთავიორი ოფიციალურად ითხოვს ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებული საგადასახადო ინფორმაციის იგივე ფორმით გათქმას, როგორც ეს მოხდა რუსთავიორთან დაკავშირებით. ამის შემდეგ ნიკა პოლემიკაში შევიდა იმედის ჟურნალისტთან და რამდენადაც მას ჰიპსტერის ჰაბიტუსის საშუალებას აძლევს, ნასტივნად მოსთხოვა, ვინ არის თქვენი წყარო, რომელმაც გითხრათ რომ ჩვენ დავალიანება გვაქვსო. აბა რა იცოდით რომ ჩვენ საბიუჯეტო დავალიანება გვაქვს, საიდან მოიტანეთ საერთოდ? ვინ მოგაწოდათ ეს ინფორმაცია? რაზეც ჟურნალისტმა უპასუხა, კაცო, წყარო თქვენი განცხადებებია საჯაროო. თქვენ თავად არ ამბობთ გადაგვიდა რომ დავალიანებები მქონდა და არ იყო ეს საჯარო? არ იყო საჯარო. ამაზე გვარამია უფრო მიაწვა, რომ აბა ერთი როდის, აი როდის თქვი ეგო? მითხარით როდის თქვი? თქვენ ხო წარმოებთ ახლა ჩემს გაკითხვას, მითხარით როდის თქვი? რა ფორმატში თქვი? ნუ ამის მერე გვარამია სხვა ჟურნალისტზე გადავიდა და თითქოს თემა ჩაფარცხა. მაგრამ რისთვის ვარ მე? რით ვიჭამ პურს? იმიტომ რომ ყველას გაგახსენოთ ნიკა გვარამიას შარშანდელი ბრიფინგი. უკვე ერთი თვეა, რაც რუსთავიორმა ვერ შეძლო დეკლარირებული გადასახადის სახელმწიფო ხაზინაში ჩარიცხვა. ერთი თვე საგადასახადო სამსახურმა გვადროვა, მისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მას, რომ გაგებით მოეკიდა ჩვენს მძიმე სიტუაციას. აი ხო ხედავთ რომ არც საქართველოს მთავრობა და არც იმედი არაფერ შუაში არ არის. სინამდვილეში ხდება შემდეგი. გვარამიას და მიშას თავიანთი საპროპაგანდო ყუთის შესანახი მაყუთი შემოაკლდათ. გასაყიდი არაფერი აქვთ. ნიკას მაიკებში და საროჭკებში ბელფულს არ იხდიან, ხოლო როგორც მოცეკვავეს დიდ ხელფას არ დაუნიშნავენ. ამიტომ ნიკა გადასულია ისტერიკაზე, ხოლო ისტერიკა რით იმთავრდება, ყველამ ძალიან კარგად ვიცით. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.